სანამშვიდობის მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მივესალმებით ასაკვირველია ტელეკომპანია რუსთავი ორის ერთგულ მაყურებელს. ჩვენ ტრადიციულად ვერთვებით გერმანიიდან უკვე რამდენიმე დღეა და ალბათ ჩვენ მაყურებელმა იცისო ტელეკომპანია რუსთავი ორის ჯგუფი, მე მგონი ჯერჯერობით ერთადერთია ქართულ ტელესივრცეში, რომელიც მსგავს პირდაპირ ეთერებს ანხორციელებს გერმანიიდან. ამჯერადაც ვიმყოფებით ფელბერჩში, სადაც საქართველოს ნაკრები ცხოვრობს, იცხოვრებს და ივარჯიშებს ევროპის ჩემპიონატის დასრულებამდე. როგორც გუშინ ვინც ადევნა თვალი ჩვენ ჩართვას, გიამბეთ, რომ 12-მა ფეხბურთელმა ივარჯიშა მხოლოდ განსხვავებით გუშინდელი დღისგან. დღეს უკვე სრული შემადგენლობაა, თუმცა აქაც არის მცირე გამონაკლისი, ორი გამონაკლისი უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, არ არის ოთარკიტეიშვილი, რომლის ტრავმის შესახებაც ჯერ საბოლოო ინფორმაცია არ გაგვაჩნია და ამასთან გეტყვით, რომ საბა კვირკველია მივარჯიშა ინდივიდუალურად იქამდე, ვიდრე დაიწყებდა საქართველოს ნაკრები ვარჯის. მე აქვე დავასწრებ მოვლენებს და გეტყვით, რომ დღეს არის ღია ვარჯიში და უამრავი ქართველი გულშემატკივარი ესწრება სავარჯიშო პროცესს, თუმცა ამაზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებთ. იქამდე კი მინდა გითხრათ, რომ ვარჯიშის საწნელი პროცესის დაწყებამდე საშუალება ჩაგვეწერა საქართველოს ნაკრების ორი ფეხბურთელი, ლაშადვალი და ნიკა კვეკვესკირი, და მინდა შემოგთავაზოთ კომენტარები ისევ, რასაკვირველია, აქცენტს ვაკეთებდით სწორედ ხასიათზე, განწყობაზე და იმ არსებულ ვითარებაზე, რომელიც სუფევს ზოგადად გუნდში, შემადგენლობაში, სტაფში და მთლიანად იმ წარმომადგენლებში, რომლებიც იმყოფიან საქართველოს ნაკრებთან ერთად. მოისმინოთ კომენტარები და შემდეგ გამაგრძელოთ საუბარი. გულშემატკივარს დაპირდებით იმას, რომ მაქსიმუმს გავაკეთებთ, რწმენა ქონდეთ ჯეროდით ჩვენი და დარწმუნებული ვარ, შეიძლება წარმატების მიღწევა. ამას რავი სულ მეორებ და ნამდვილად ჯერა მაგის, რომ შესაძლებელია წარმატების მიღწევა. მაგრამ ჯგუფი რთული გვაქვს. რა თქმა უნდა, ჯგუფი რთულია, ძლიერი გუნდები არიან, ინდივიდუალურად ძლიერი ფეხბურთელები არიან, თუმცა ყველასთან შეიძლება თამაში სწორი მიდგომით, სწორი ტაქტიკით და სწორედ ამას შევესწრებით, რომ გავაკეთოთ, რომ სწორედ მიუდგეთ თითოეულ გუნდს. ხასიათისთვის, განწყობისთვის, თავდაჯერებისთვის პოდგორისაში გამართული თამაში მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ასევე დამუშავდა რამოდენიმე შეიძლება მაყურებლისთვის შეუმჩნეველი ტაქტიკური დეტალი, რომელმაც გაამართლა, რაც კიდე უფრო მეტ თავდაჯერებულობას მატებს გუნდს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი დიდი ტურნირის წინ და ჯერჯერობით ყველა ფერი გეგმის მიხედვით მიდის. ერთადერთი რაც შეიძლება იყოს ნეგატიური, ოთარკიტეიშვილის მცირე დაზიანება იყო, მაგრამ საბედნიეროდ გუშინ მივიღეთ საბოლოო დასტური იმისი, რომ კიდეც მზად იქნება პირველი თამაშისთვის და ვემზადებით სრული გუნდით. დღეს იქნება პირველი ვარჯიში, როდესაც ყველა ერთად მიიღებს მონაწილეობას ვარჯიში და შემდეგ უკვე ვივლით ნაბიჯ-ნაბიჯ იმედია პირველი გამარჯვებისკენ. ძალიან კარგია, რომ თითოეულ ფეხბურთელში სწორედ ასეთი განწყობაა, ძალიან ამართული, საბრძოლო და ბუნებრივია. თითოეულ ჩვენგანს წამს, რომ ეს ყველაფერი გაგრძელდება ევროპის ჩემპიონატის დასრულებამდე. მე უკვე აღნიშნე და გითხარით, რომ დღეს არის ღია ვარჯიში, ძალიან მაგარი ამბავი ხდებოდა სტადიონზე, ვიდრე ვარჯიში დაიწყებოდა. ტრიბუნები სულ შევსებულია და რასაკვირველია, ძალიან ბევრი ქართული დროშა. თქვენ მოგეცემათ საშუალება ნახოთ კადრშიც რასაკვირველია ეს ყველაფერი და ძალიან სასიხარულოა გამომდინარე იქიდან, რომ ქართულ გულშემატკივარს, იმ ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობენ უკვე მრავალი წელია გერმანიაში, მიეცათ საშუალება ასე ახლოდან თვალი ედევნებინათ საქართველოს ნაკრების ვარჯიშისთვის და ძალიან ახლოს ენახათ ფეხბურთელები. რასაკვირველია ფოტოები, პოსტერები, ავტოგრაფები, ეს ყველაფერი დღევანდელი საღამოს შემადგენელი ნაწილი იყო და თავისთავად ცხადია, გულშემატკივრები არც მალავდნენ თავიანთ ემოციას დღეს აი ამ ვარჯიშის დაწყებამდე. ძალიან ცნობილი გამოთქმა როარი ქართულ ენაზე ვეფხისტყაოსანი დაიწერაო და მე არ ყოფნი სიტყვები ამაზე. არ ვიცი, 40 წელია ფეხბურთს უყურებ და ნატო რაღაც სრულდა რა, აი დაუჯერებელი იყო. ბოლო გოლი რო გავიდა პენალტი, ეგეც კი დაუჯერებელი იყო. ვერ უყურე, გარეთ ვიყავი, აქ ვიყავით, აქ უყურებდით ბარში, გარეთ ვიდექი და იქ ემოციებს იქიდან უსმენდი, ვერ უყურე. ეს დღევანდელი დღეს სასწაულია, აი დაუჯერებელია რა. არ ვიცი, ამხელა ნატრა, თაობების ნატრა ასრულდა, 30 წელზე მეტია, 30 წელიწადზე მეტია დამოუკიდებელია საქართველო ჩვენი ფეხბურთი. მახსოვს ის დღე, პირველი თამაშიც მახსოვს ზუსტად, დამოუკიდებელი ჩემპიონატის და ნუ აი არ ვიცი. უფრო დიდი ჩვენ ძალიან იმედი გვაქვს ყველა ვიცაქვართ, რომ
ჯგუფიდან აუცილებლად გავალთ. მაგარი ამბავია დღევანდელი დღე, იმიტომ რომ ქართველებს მოკლებული გვაქვს ეგეთი ღია ვარჯიშები საქართველოსთვის შეთატარდება ხოლმე და ძალიან მაგარია. აქ ვინც ხორობს უშუალოდ ქართველებს და ვინც ჩამოვედი და ესე გულშემატკივრობთ, მაგათვისაც ძალიან მაგარი ამბავია დღევანდელი დღე, აუცილებელი ესეთი ღია ვარჯიშები ჩემი აზრით. და რა მთელი გულშემატკივრობთ ბიჭებს, ძალიან აკაი ეს ახლო ურთიერთობაში რომ შემოდიან გულშემატკივართან და იმედია ავტოგრაფსაც გამოვარტვებთ და ფოტოებს გადავიღებთ ერთად. ძალიან გამიმართლა რა, ჩემს ქალაქთან ახლოს გერმანიაში 30 წელიწადი ამას ველოდები და ბავშვობიდან საქართველოს ნაკრების გულშემატკივარი. ფანი კომა ყველაფერი რა და აქ ცოტა ქართველები დიდი გულშემატკივრები სულ უყურებთ ერთად ბარში ყოველთვის. ეხა თამაშებზე შეყავით ჩამოსული კომაგების ტრიბუნაზე. რა თქმა უნდა, იქაც ეგრე ვიქნებით და ავიც დიდი იმედები გვაქვს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ახლოს ჩვენი ფეხბურთელების ნახვა. ძალიან ჩვენთვის ხო ძალიან მოხარულები ვართ და რა იმედია ბიჭებსაც ცოტა სტიმულს მივცემთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თამაშები გველოდება და რა წარმატებებს ვუსურვებ და ყველაფერი კარგად იქნება დარწმუნებული. აი ასეთი განწყობით არიან ქართველი გულშემატკივრები, გულშემატკივრები რომლებიც ცხოვრობენ გერმანიაში უკვე მრავალი წელია და თავისთავად ცხადია მათთან ერთად კიდევ არაერთი გულშემატკივარი მივადა დაესწრება საქართველოს ნაკრების მიერ გასამართ შეხვედრებს და თავისთავად ცხადია ისიც რომ არაფერს დაიშურებენ იმისათვის რომ მაქსიმალურად გულშემატკივრონ საქართველოს ნაკრებს რომელსაც დღის პირველ ნახევარში სასტუმროში სადაც იმყოფება ჩვენი ნაკრები ესტუმრა ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე და ქალაქის მერი კახა კალაძე. მინდა გითხრათ რომ პრემიერმა და მერმა წარმატება უსურვეს საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებს და პრემიერმა აღნიშნა რომ ძალიან მნიშვნელოვანი და ისტორიული გამარჯვება იყო რომელიც მათ მოიპოვეს. ეს იყო გამარჯვება რომელმაც გაერთიანა მთელი ერი და შესაბამისად ასევე მან ხაზი გაუსვა იმასაც რომ ჩვენ ვისაუბრეთ ამის შესახებ რამდენიმე დაახლოებით ერთი თვის წინ რომ უახლოეს მომავალში უკვე დაგეგმილია და საქართველოს თბილისში აშენდება 70000-იანი სტადიონი. ერთი სიტყვით აბსოლუტურად ყველა მიმართულებით ძალიან პოზიტიური განწყობაა გუნდში, გუნდის ირგვლივ, რაც კიდევ ერთი დამატებითი სტიმული უნდა იყოს ქართველი ფეხბურთელებისთვის. გერმანიაში ვესტუმრეთ საქართველოს ნაკრებს, რომელიც ემზადება ევროპის ჩემპიონატისთვის. კიდევ ერთხელ გადავხადეთ ჩვენს ბიჭებს მადლობა იმ დიდი წარმატებისთვის, რაც აჩვენეს თლიანად ჩვენს ქვეყანას და რა თქმა უნდა წარმატებები უსურვეთ. დარწმუნებული ვართ, რომ ძალიან ღირსეულად გამოვლენ ჩვენი ბიჭები ევროპის ჩემპიონატსა და ძალიან ღირსეული დებიუტი შედგება ჩვენი ნაკრების ამ ჩემპიონატზე. გულშემატკივრად ვიტყვი, რომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჯგუფიდან გასვლას მოახერხებთ. ძალიან დიდი შანსი გვაქვს ამისი, ძალიან ძლიერი ეროვნული ნაკრები გვყავს, თუნდაც ბოლო ამხანაგურ შეხვედრაში გამოჩნდა ეს რომ გუნდი კარგ ფორმაშია და სრულიად საქართველოს გულშემატკივრობს ჩვენს ეროვნულ ნაკრებს და მინდა კიდევ ერთხელ წარმატებები უსურვოთ ჩვენს ეროვნულ ნაკრებს და სრულიად საქართველოს. დაქვე მინდა მცირე ხნით გადაუხვიოთ თემას და ხაზი გაუსვა იმას თუ როგორ ემზადება ზოგადად გერმანია და ის როგორ ამზადებენ იმ სტადიონებს სადაც უნდა გამართოს შეხვედრები. ერთ-ერთი ასეთი არის გელზენკირხენის ფელტინს არენა სადაც საქართველოს ნაკრები პორტუგალიასთან ითამაშებს. ჩვენ ვიმყოფებოდით დავათვალიერეთ პრაქტიკულად ბოლო სამზადისი მიმდინარეობს ყველა სტადიონზე მათ შორის დასაკვირველია გელზენკირხენშიც, თუმცა უნდა ითქვას ისიც რომ თავარი დატვირთვა იქნება 14-ში მიუნხენში ალიანს არენაზე სადაც გერმანია გახსნის შეხვედრაში ითამაშებს შოტლანდიასთან. ასევე ხაზი მინდა გაუსვა იმას თუ რაოდენ დიდი ყურადღება ექცევა აკრედიტებული ჟურნალისტებისათვის სათანადო პირობების შექმნას და თქვენ შეგიძლიათ მიადევნოთ თვალი თუ რა ვითარებაა და როგორ ამზადებენ პრეს ცენტრს იმისათვის რომ ჟურნალისტებმა კომფორტულად იმუშაონ. ეს არის გელზენკირხენის სტადიონის პრეს ცენტრი, ასევე არის რა თქმა უნდა იდენტურია აბსოლუტურად ყველა სხვა მასპინძელ არენაზე. და კიდევ ერთი დეტალი რაც ძალიან საინტერესოა, თითოეულ აკრედიტებულ ჟურნალისტს აქვს აპლიკაცია რომლის მეშვეობითაც UEFA-დან ყოველ დილით იღებს ამომწურავ ინფორმაციას. დღეს ძალიან საინტერესო აპლიკაცია მოვიდა თითოეული ჩვენგანის ტელეფონზე. ეს არის ევროპის ჩემპიონატის მონაწილე ფეხბურთელების გვარები თუ როგორ უნდა წარმოთქვან კომენტატორებმა, ჟურნალისტებმა და გულშემატკივრებმა. სწორად ძალიან საინტერესო იყო ამ აპლიკაციის ხილვა. სხვათა შორის უნდა გითხრათ რომ
18 ფეხბურთელი ყავს ჩეხეთს და სლოვენიას, რომელიც იყო რომელიც განმარტეს თუ როგორ უნდა გამოეთქვათ ჟურნალისტებს და გულშემატკივრებს და აქვე გეტყვით იმასაც, რომ საქართველოს ნაკრებიდან მხოლოდ ერთი იყო და ეს იყო ხვიჩა კვარაცხელია, რომელიც ასე დამარცვლით იყო გაწერილი ამ აპლიკაციაში. ასე რომ მე ვფიქრობ ჩვენ წინ უაღრესად საინტერესო და სასიამოვნო სანახაობა გველის აბსოლუტურად ყველა მიმართულებით და რითიც დავიწყე ჩართვა იმით მინდა დავასრულო, რომ ძალიან მაგარია, რომ დღეს აი აქ ამ სტადიონზე საქართველოს ნაკრების საცნო პროცესი ესწრება უამრავი ქართველი გულშემატკივარი და მე ღრმად მწავს, რომ ბიჭებისთვის ეს დამატებითი სტიმული იქნება. ვფიქრობ, რომ დღევანდელი ჩართვა საინტერესო გამოვიდა, დღეისათვის სულ ეს იყო, მე გემშვიდობებით ხვალამდე და ჩვენ ხვალ ტრადიციულ დროს, რასაკვირველია, ტრადიციულ არხზე, რუსთავ იორზე შევხვდებით პირდაპირ ეთერში.